ინტერნეტის დროც არის ახლა ინტერნეტის მიმოქმედი. ხო, აბა გადავალოთ თვალი, მოკლედ MTV-ს მუსიკალური ვიდეოების დაჯილდოების ნომინანტების ვინაობა ცნობილია. მუსიკის სამყაროში წლის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ღონისძიებაზე პრიზებს 22 კატეგორიაში გასცემს, სხვათაშორის არსებულ ნომინაციებს წელს კიდევ ორი დაემატა. ესენია საუკეთესო გრძელ ქრონომეტრაჟიანი ვიდეო და საუკეთესო პერფორმანსი მეტავერსში. ასანიშნავია, რომ წლევანდელ დაჯილდოებაზე ყველაზე მეტ შვიდ კატეგორიაში ჯეკ ჰალოუ, კენდრიკ ლამარი და ლილ ნას იქსი არიან წარდგენილები წლის საუკეთესო ხელოვნის ტიტულის მოსაპოვებლად. ერთმანეთს პედ ბენი, დრეიკი, ჩერანი, ჰარი სტაილსი, ჯეკ ჰალოუ, ლილ ნას იქსი და ლიზო შეეჯიბრებიან. ასევე არაერთ ნომინაციაში არიან წარდგენილნი ისეთ ცნობილი სახეები, როგორებიც არიან ადელი, დუა ლიპა, ბილი აილიში, ტეილორ სვიფტი და სხვები. მოკლედ MTV-ის მუსიკა აური ვიდეოების გამარჯვებულებს 28 აგვისტოს გამოავლენენ შესაბამისად დაველოდოთ. ერთი თვე წინ არის. პრინციპში საკმაოდ ისეთი ღირსეული ნომინანტები არიან, კი. ცდას რომ ყოველთვის აქვს აზრი ამ ფრაზის ჭეშმარიტებაში კიდევ ერთხელ დარწმუნდებით ახლა ამერიკაში მცხოვრებმა მამაკაცმა Google-ში მუშაობის დასაწყებად კომპანიას CV 39-ჯერ გაუგზავნა. ტაილერ კოჰენი Google-ში დასაქმებაზე დიდი ხნის განმავლობაში ოცნებობდა, ნუ რაც ჩანს 29 მცდელობიდან, სურვილი რეალობად რომ ექცია, ის აპლიკაციას ყოველ წელს აგზავნიდა და უარის მიუხედავად არნებდებოდა. მისმა მომდევნებამ შედეგი გამოიღო ბოლოს და ბოლოს. ერთ დღეს ტაილერმა ელექტრონულ ფოსტაზე Google-ისგან დადებითი პასუხი მიიღო. ასე რომ თუ რაღაც გულით გინდათ, მიზნის მისაღწევად ყველაფერი გააკეთეთ. ამათ არ იციან, მე მგონი საქართველოში რამდენჯერ გზავნიან ხოლმე CV-ს ერთ ადგილას. უფრო მეტი ჯერ სავარაუდოდ, ვიდრე 39-ია. არა? კი. ცერკამი. კარგი. იყოს ესე. და დაიმედი. შამე ისეთი ვთქვი. მოკლედ, თურმე დედოფალი ელიზაბეთი სასტუმროებში ვიზიტისას ზედმეტ სახელს იყენებს. ელიზაბეთ, როგორც ტაბლოიდები ირწმუნებიან, დიდი ბრიტანეთის მონარქი რეგისტრაციას სახელ შერონი დგადის, რათა მისი რეალური ვინაობა დამალოს. ანა ისედა მაინც და მაინც ამ სახელზე რატომ შეაჩერა არჩევანი? მედი ახლა რა გქოს? არის შერონსტოუნობა ხوار უნდა ბავშვობაში. არა ბავშვობაში ვერ ენდო. რა მომივიდა ეხლა პირდაპირ ეთერში გავეცით ანუ ელიზაბეთი? არა, სხვადასხვა სახელს. არა, შერონი არის ძირითადად. პერიოდულად შერონია და ნუ ესე. მოკლედ, ჩვენ სტომართ მასპინძლობის წარმომადგენლებო, ვინმე შერონი თუ დარეგისტრირდით. დედოფალი არის ჩვენთან. დარეგეთ. ბრიტანული ამბებით გამაგრძოთ კლავ ბრიტანელმა წყვილმა თავი ჩვილს 27 სახელი დაარქვა. ნუ შენგენაცო. ყველაფერი როგორ დაიწყო ახლავე გეტყვი, ბავშვის სახელის შერჩევისას ცოლქმარმა გადაწყვიტა დახმარება მეგობრებისა და ახლობლებისთვის ეთხოვა. წყვილს ყველა სახელის განსხვავებული და თავისებური ვერსია შესთავაზა. ამის მიუხედავად მომავალი მშობლები არ დაიბნენ და გადაწყვიტეს იმის ნაცვლად, რომ ერთზე გაეკეთებინათ არჩევანი, გადაწყვიტეს თითოეული მათგანის რჩევა გაეთვალისწინებინათ, არა წყენინას არავის. შედეგად დღეს პატარას 27 სახელი აქვს, რომელთაგანაც მთავარი რეინია. რა კარგია მთავარი სახელიც. აი 27-ის რაღაცას რო ეძახი ბავშვს, რაღაც რო გინდა რო გააკეთო. შენ რამდენი სახელი გქონდა? ერთი. ხო არ გაქვს სადმე ის ფარული მალული სახელი? ერთი. ერთია და ზურა. ყველაფრის თმები. ახლა კი უსაყვარლესი ბებო უნდა გაგაცნოთ, რომელმაც გადაწყვიტა ბავშვობა გაიხსენებინა და შვილი შვილებთან ერთად ითამაშა. თინა თურნერმა ბავშვები პარკში გასასეირნებლად წაიყვანა, თუმცა მოგვიანებით გადაწყვიტა მათ თავადაც შეერთებოდა და ხის სახლზე გაბმულ გვირაბში გამზრალიყო. შემთხვევის ამსახველი ვიდეო ინტერნეტსივრცეში ვირუსულად გავრცელდა და დიდი გამოხმაურებაც მოჰყვა. მოხმებოდა და რა იქნებოდა ბებო? დასაყვარლად არის ნახე. ნახე გაჭედილი. ჩამომიყვანე თქვენ.